გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. მე კი მარიამ ტაკიძე, გადაცემის წამყვანი ვარ. გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ. აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ, ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი გაგაცნობთ თემებს, რომელთაც შემდეგი 45 წუთის განმავლობაში უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში რუსეთში გამოცხადებულ ნაწილობრივ მობილიზაციასა და ომის ახალ ფაზაზე რუსეთის მცოდნე ირაკლი თხილაიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემას გავაგზავნებთ ვრცელი რეპორტაჟით, რომელიც სკოლაში უფასო კვების მნიშვნელობას შეეხება. დღეს ასევე მოგიყვებით კონკურსის მედია თანასწორობისთვის 2022-ის შესახებ. გარდა ამისა, წარმოგიდგენთ რეპორტაჟს თამილა საგინაძის შესახებ, სადაც ის სოფლის გადაუჭრელ პრობლემებს გაგიზიარებთ. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგის მიმოხილვით. 21 სექტემბერს სატელევიზიო მიმართვისას რუსეთის პრეზიდენტმა ქვეყანაში ნაწილობრივი სამხედრო მობილიზაცია გამოაცხადა. პუტინის განცხადებით, მობილიზაციას დაექვემდებარებიან თადარიგის ოფიცრები და ჯარისკაცები, ვისაც შესაბამისი გამოცდილება აქვს და შეიარაღებულ ძალებში უმსახურია. ვიდეო მიმართვაში ვლადიმერ პუტინმა ასევე ისაუბრა უკრაინის რამდენიმე რეგიონის, დონეცკის, ლუგანსკის, ზაპაროჟიეს, ხერსონის რუსეთთან მიერთებისა, რეფერენდუმის დანიშნვისა და ბირთვული იარაღის შესაძლო გამოყენების შესახებ. პუტინის ვიდეო მიმართვაზე მის შედეგებსა და უკრაინის ომის ახალ ფაზაზე სასაუბროდ ირაკლი თხილაიშვილი რუსეთის მცოდნე შემოგვიერთდება. ირაკლი, გამარჯობა. ირაკლის დავუკავშირდებით, მანამდე კი შეგახსენებთ, რომ რუსეთის პრეზიდენტი. მოგესალმებით ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. ირაკლი, საუბარი უნდა დავიწყოთ ვლადიმერ პუტინის ვიდეო მიმართვის მიმოხილვით. საინტერესოა, რომ თავდაპირველად 20 სექტემბერს იყო აღნიშნული მიმართვა ჩანიშნული, თუმცა შემდეგი დღისთვის გადაიდო და როდესაც უკვე 21 სექტემბერს მიმართა პუტინმა ხალხს, რამდენიმე საკითხი გამოიკვეთა. ერთ-ერთი მთავარი, ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაცია იყო. რომ დავიწყოთ მიმოხილვით, რას ნიშნავს აღნიშნული და რატომ გამოცხადდა სწორედ ახლა ამ პერიოდში და როგორ შეიცვლება მოვლენები ამ განცხადების შემდეგ? დიახ, ვითარება მართლაც საკმაოდ მძიმე და სამწუხარო გახლავთ, რომელიც პუტინის განცხადების შემდგომ მივიღეთ. ჩვენ ვნახეთ, რომ რუსეთის პრეზიდენტმა გადალახა კიდევ ერთი რუბიკონი, სადაც მაზდა მის გარემოცვას და ერთად მათ მიერვე წამოწყებულ აღვირახსნილ აგრესიულ ომში მხოლოდ ორი არჩევანი, ან ფარით, ან ფარზე. თუმცა კარგად ჩანს, რომ რუსული საზოგადოება და განსაკუთრებით სამხედრო წრეები ბოლომდე ვერ იზიარებენ ამ შემაერთებას. სწორედ ამიტომ ხასიათდებოდა მობილიზაციის საკითხი რუსეთში ძალიან ბევრი უცნაურობით. თუ კარგად გავიხსენებთ უფრო წინა მოვლენებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველად სამარცი იყო მოლოდინი, რომ რუსეთში გამოცხადდებოდა მობილიზაცია. შემდეგ ეს თარიღი 9 მაისისათვის გადაიდო თითქოს და ყველა ელოდებოდა, რომ 9 მაისს გამოაცხადებდა რუსეთის პრეზიდენტი მობილიზაციას. თუმცა ასე არ ხდებოდა. და საინტერესოა ვიმსჯელოთ, თუ რატომ არ ხდებოდა ასე. სწორედ ამ პერიოდში, როდესაც თითქოს რუსულ ჯარს სჭირდებოდა დამატებითი ძალები ფრონტის ხაზზე, ვერ ხდებოდა ისეთი სწრაფი ტემპით ცისვლა, როგორცაც ამას ისურვებენ იგივე კრემლში. კრემლი ძალიან კარგად მუშაობდა საშინაო არენაზე. და მათ გადაწყვიტეს აი ეს პერიოდი დაეთმოთ იმისთვის, რომ პირველი, საზოგადოებაში თავისუფალი სიტყვა, გამოხატვის თავისუფლება, თავისუფალი პრესა ბოლომდე შეეზღუდათ, ანუ წინააღმდეგობის კერები ჩაეფროთ, და მეორე, აი ამ დროს, როდესაც უკრაინაში უკვე მიმდინარეობდა ომი, ხოლო რუსეთში არ იყო ჯერ მობილიზაცია გამოცხადებული, რუსი კანონმდებლები აქტიურად მუშაობდნენ, რომ შექმნათ საკმაოდ მკაცრი, სასტიკი, მე ვიტყოდი, კანონმდებლობა, რომელიც შემდგომში გამოყენებული იქნებოდა მობილიზაციის საკითხის, ასე ვთქვათ, საუკეთესოდ მოსაგვარებლად რუსეთისათვის. და სწორედ აი ამას უნდა დავაბრალოთ ის, ასე ვთქვათ, უცნაურობები, რაც ჩვენ ვნახეთ მთლიანად ამ პროცესში, სხვადასხვაურის ბოლო დღესაც. და იგივე მაგალითად, სულ რაღაც ერთი კვირის წინ დიმიტრი პესკოვი, რომელიც არის შუამავალი რუსეთის პრეზიდენტსა და საზოგადოებასა და მედიას შორის ურთიერთობის, თავად ამტკიცებდა, რომ არანაირი საუბარი მობილიზაციაზე არ განიხილებოდა. თუმცა რუსეთში ნახეს, რომ ეს მოხალისეობრივი მოწოდებები, დავალება სხვადასხვა ადგილობრივ ჩინოვნიკებზე, რომ მოეგროვებინათ სამხედროები და გაეგზავნათ ფრონტზე, არ გამოდგა, ეფექტური არ გამოდგა ეფექტიანი და ხალხი არ ჩაერთო ამაში ბოლომდე, ასე ვთქვათ, საკუთარი ინიციატივით.
Ირაკლი, როგორც აღნიშნეთ, აი გასული თვეების განმავლობაში ერთგვარად ნიადაგი მზადდებოდა ამ მიმართვისთვის, განცხადებისთვის და გადაწყვეტილებისთვის. საინტერესოა, რა სახის რეაქცია მოყვა მოსახლეობის მხრიდან. ჩვენ რამდენიმე მოცემულობა ვნახეთ სოციალური ქსელებით გავრცელებული კადრებით, თუნდაც მაგალითად ერთგან როგორ ემზადებიან ახალგაზრდების სხვადასხვა ასაკის ადამიანები უკვე საბრძოლველად წასასვლელად, მეორე მხრივ საპროტესტო აქციები რუსეთის სხვადასხვა ქალაქში და ბოლო ინფორმაციით 1300-მდე ადამიანია უკვე დაკავებული და ასევე ვნახეთ მოსახლეობის ნაწილი, რომელიც სასტრაფო წესით ტოვებს ქვეყანას. აი ამ რეაქციაზე და მოსახლეობის ასე ვთქვათ რეაქციაზე რომ გითხრათ უფრო მეტი. დიახ, რეაქცია ცხადია იყო ასეთ განცხადებაზე, ვინაიდან არავის არ სურს საკუთარი ნებით საერთოს იმ ომში, რომელსაც თავის ომად არც კი მიიჩნევს ბევრი რუსი დღეს განსაკუთრებით. ის ახალგაზრდები, რომლებიც პირველ რიგში დაემკვიდრებიან გაწვევას და გაჩნდა მცირე პროტესტის კერები, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი და სწორედ რეჟიმმა კარგად იმუშავა, რომ ეს კერები ყოფილიყო ძალიან მცირე, თუმცა ძალიან საინტერესო ის გახლავთ, რომ ესეც ამოქმედდება უკვე ეს მობილიზაციის წესები და კანონი ბოლომდე და როდესაც დაიწყებენ ხალხის შეგროვებას, ჩვენ ვნახავთ ძალიან ბევრ დეტალს და ელემენტს, რომელიც კიდევ უფრო გამოიწვევს ხალხში გაღიზიანებას. მაგალითად, პირველი მოსმენით, ახლა დუმაში არის მიღებული კანონი, რომლის თანახმადაც მობილიზაციის დროს გაწვევის საბუთის მისვლა ადრესატამდე არ არის საჭირო, ყველა ვალდებულია, რომ თავად გამოცხადდეს კომისარიატში და თუ ამას არ გააკეთებს, ის გასამართლებას ისხლის სამართლის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობით და დაეკისრება პატიმრობას, თავისუფლების აღკვეთა, რაც არის ძალიან ძიმე კანონი. ასევე რუსეთში დააკეთეს ის, რამაც მთლიანად ასე ვთქვათ შეძრა მსოფლიო და ეს კანონი შექმნეს, რომლის თანახმადაც ტყვედ ჩაბარება გაუთანაბრდა დეზერტირობას და ისჯება 10 წლით თავისუფლების აღკვეთით, რაც თანამედროვე რუსმა სამართლის წოდება უკვე შეაფასეს სტალინიზმის დაბრუნებაც რუსულ კანონმდებლობაში. და აი როდესაც მსგავსი საკანონმდებლო არხები ამოქმედდება რუსული რეპრესული მექანიზმებიდან საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, უნდა ველოდოთ, რომ უფრო დიდი იქნება შემდგომში პროტესტის ტალღა, ვინაიდან სხვა გზა ამ მოსახლეობას არ დარჩება. და სწორედ ამიტომაც არის პუტინის საშიში, რომ წავიდა ამაზე გარისკა, მან რომ გადაემტერებინა ძალიან დიდი ნაწილი თავის საზოგადოების იმისთვის, რომ თავის ამბიციები დაეკმაყოფილებინა, რაც არის ძალიან საშიში პროცესი და უნდა მივადინოთ ამას თვალი. რა თქმა უნდა, ხალხის პირველი რეაქცია ერთ-ერთი და ბუნებრივიც იყო, რომ ცდილობენ დატოვონ სახელმწიფო. ჩვენ წავიკითხეთ და გამოქვეყნა ეს არაერთ წყაროში, რომ ერთ დღეში გაიყიდა ყველა დიდ ქალაქში აი ეს ფრენების ბილეთები საზღვარგარეთში. ძალიან ბევრი ადამიანი მიაწყდა ბელორუსის საზღვარს, როგორ ვიცით, იმიტომ რომ იქ მარტივია შედარებით, პირადობით გადადიან, პასპორტიც არ სჭირდება ბელორუსში გადასასვლელად და ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს რომ დატოვოს რუსეთი. საინტერესოა პესკოვის გაცხადება, ასე ვთქვათ, დღეს გაკეთდა და მან თქვა რომ მან არ იცის ბოლომდე აიგზალება თუ არა რუს ახალგაზრდებს, ჯარის ასაკის ახალგაზრდებს საზღვრის დატოვება. ნუ პესკოვმა ეჯერ არ იცის, თუმცა კანონით გათვალისწინებულია, რომ ის ადამიანები, რომლებიც შესაძლოა დაექვემდებარონ გაწვევას, მათ არ აქვთ უფლება დატოვონ რუსეთის ფედერაციის საზღვრები, რაც ასევე იქნება ძალიან, ასე ვთქვათ, ნელი მოქმედების ნაღმი თავად რუსულ საზოგადოებაში და იმ რეალობაში, რაც არსებობს ეს სახელმწიფო. ირაკლი, ასევე აუცილებლად უნდა გკითხოთ რეფერენდუმზე, მიმართვაში საუბარი იყო რეფერენდუმზე და ერთგვარად სწორედ ეს ნაწილობრივი მობილიზაციის გამოცხადება ამ რეფერენდუმის უსაფრთხოდ ჩატარების მოტივითაც გამოცხადდა. ჩანიშნულია 24-დან 27 სექტემბრამდე რუსეთის მიერ ოკუპირებულ 4 რეგიონში, დონეცკის, ლუგანსკის, ზაპაროჟიეს და ხერსონის რეგიონებში უკვე გამოაცხადა უკრაინამ და დასავლეთმა, რომ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგებს არ აღიარებენ. გასული თვეების განმავლობაში საუბარი სწორედ ამ მოსალოდნელ რეფერენდუმზეც იყო. საინტერესოა, რატომ გადაწყდა სწორედ ახლა ჩატარება და ომის რა ფაზაზე მიუთითებს უკვე ეს გადაწყვეტილება? დიახ, აი ყველაზე საშიში და ყველაზე რთული მომენტი იქნება ის, თუ როგორ განახორციელებს რუსეთი აი ამ ოლქების შემოერთებას. და სწორედ პუტინის განცხადებაში ძალიან დიდი ნაწილი აი ამ განცხადებს იყო მიმართული დასავლეთისადმი და კარგად ჩანს ის საფრთხეები, რაც შეიძლება გამომდინარეობდეს ამ პროცესიდან. პირველ რიგში რუსეთი ცდილობს ეს რეგიონები ძალიან მალე შეერთოს, ვინაიდან ეს იქნება ნიშანი დასავლეთისთვის, რომ ეს უკვე რუსეთისთვის არის რუსეთის ტერიტორია და ის
ყოველ შემთხვევაში მარტივად ვეღარ შეგუება იმას, რომ ეს გამოიყენებოდეს დასავლური ტექნიკა. იქ მუშაობდნენ მხოლოდ დასავლური სპეცსამსახურები და ინფორმაციას აწვდიდნენ უკრაინის შეიარაღებულ არმიას, რაც იქნება პირდაპირ წინააღმდეგობაში იმ რეალობასთან, რაც ახლა არის უკრაინაში. და ის სწორედ რუსული ბირთვული დოქტრინის თანახმად და ბირთვული იარაღის ახსენა პუტინმა რუსეთის სუვერენიტეტზე საფრთხე, პირდაპირი საფრთხე აღიქმება იმ დონის რისკად, რის გამოც შეიძლება რუსეთში გადაწყვიტონ ბირთვული იარაღის გამოყენება. და სამწუხაროდ ეს უკვე თუ ჩვენ მივადგენთ პუტინის მოქმედების წესსა და სტილს თვალს, ნახავთ, რომ არაფერი აღარ უნდა გაგვიგვირდეს და შეიძლება რუსეთის ხელისუფლება მივიდეს იმდენად მძიმე მდგომარეობამდე, და ეს არ იქნება გასაკვირი, რომ ჩვენ ვიხილოთ ბირთვული იარაღის გამოყენებაც აი ამ კონფლიქტში და აი ამ რეგიონებში. და სწორედ აი დასავლეთის შესაკავებლად პირველ რიგში, აქ სადაც ცდილობს რუსეთი თან საინტერესო გახლავთ, რომ ბომბი მზად არ არის ამ ოლქებში ყველაფერი, რომ ჩაატაროს რეფერენდუმი და შემოიერთოს, მაგრამ უსწრაფესი წესით განხორციელდება ეს, რომ შეაჩეროს დასავლეთის შართულობა აი ამ კონფლიქტში და ძალიან უშლით ხელს რუსებს, რომ განახორციელონ თავიანთი მიზნები. და ეს ძალიან რისკის შემცვლელი პროცესი იქნება და ამას ძალიან ყურადღებით უნდა დააკვირდეს მთელი მსოფლიო. ირაკლი, ამ შემთხვევაში ბირთვული იარაღის გამოყენების მუქარა და განცხადება, რომ ეს არ არის ბლეფი, რამდენად შეიძლება იყოს შემაჩერებელი, ისევ და ისევ ვთქვათ, დასავლელი პარტნიორებისთვის, რომლებმაც ამ ვიდეო მიმართვის შემდეგ სწორედ რამდენიმე საათში დაიწყეს მუშაობა, მაგალითად ევროკავშირმა სანქციების მორიგ პაკეტზე. რას უნდა ველოდოთ დასავლეთის მხრიდან და მასობრივი განადგურების იარაღის გამოყენების მუქარა რამდენად შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში რეალური? დიახ, თუ დავაკვირდებით პუტინის მოქმედებას წლების განმავლობაში, მისი მთავარი იარაღი ყოველთვის იყო დასავლეთთან ურთიერთობაში გათვლა ესკალაციაზე, გათვლა ვითარების დაძაბვაზე და კონფლიქტზე. და უკრაინის ომამდე ეს ყოველთვის გამოდიოდა პუტინს. ის ყოველთვის იმარჯვებდა და თავის ინტერესი გაჰქონდა ბოლომდე. თუმცა უკრაინის კონფლიქტმა დაგვანახა, რომ პუტინმა ვეღარ მოახერხა დასავლეთისათვის პირობების თავზე მოხვევა. ეს პირობები დარჩა მხოლოდ საყენებო პირობებად. სწორედ ამიტომ ჩვენ ვხედავთ დღეს, რომ აი ეს ბირთვული შეტაკების რისკიც კი არ არის ის ფაქტორი, რაც უკან დაახევინებს დასავლურ სამყაროს აი ამ კონფლიქტში, და არის, ასე ვთქვათ, რეალური იმედი იმისა, რომ უკრაინა ნამდვილად არ დარჩება მარტო და ამის არანაირი საფუძველი დღეს არ არსებობს. რა მუხარაც არ უნდა გაისმეს მოსკოვიდან, და ვფიქრობ, ეს არის საკმაოდ ღირსეული გადაწყვეტილება დასავლეთის, შეიძლება გვიანი, თუმცა დროული, რომ აღარ მისცენ საშუალება კრემლს უკარნახოს ფილოსოფიის თავის პირობები და ასე გააქცევოს აგრესიული პოლიტიკა. ჩვენ ხედავთ, თუ როგორ იმარჯვებს პუტინი ყოველთვის და იმარჯვებდა, და ეს უნდა დასრულდეს საბოლოოდ, და მას აღარ უნდა მისცეს ფილოსოფიის საშუალება გააკეთოს გათვლა ესკალაციაზე. და ძალიან კარგია, რომ აი დასავლელი ლიდერები როგორც იქნა შეთანხმდნენ და უფრო აქტიურები არიან, უფრო მეტად ეხმარებიან უკრაინას, და ცხადია, ეს არის დახმარება ქვეყნის, რომელსაც თავს ესმის აგრესიული და თავდაცვით ომში გახავთ ეს დახმარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ამიტომ მე ვთქვი, რომ მიუხედავად რეალური მუქარისა კრემლისგან, დახმარება გაგრძელდება და უფრო მეტის იქნება, და ამის ნიშნები არსებობს. ჩვენ ვადევნებთ ბალკონს, თუ როგორ ეხმარებიან მსოფლიოს სახელმწიფოები განსაკუთრებით ფინანსურად და მათ შორის შეერაგებითაც უკრაინას. და ირაკლი, აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთგვარად ისტორიულ გამოცდილებაზე, როგორც მობილიზაციის, ასევე რა ხდება მაშინ, როდესაც რუსული არმია რუსეთი წინააღმდეგობის ასეთ ძალას ეჩეხება. დიახ, ძალიან საინტერესოა ის, რომ ზოგადად რუსეთში მობილიზაციის ასევე ეშინოდათ იმ ფაქტორის გამო, რომ ბევრი ადამიანი, რომელსაც იარაღს დაურიგებენ, იქნება საკმაოდ უკონტროლო და შეიძლება ის ძალიან ცუდად დაუბრუნდეს კრემლს. ვიცით რუსი ხალხის თვისებისა, რომ ძალიან ბევრი შეუძლია მოითმინოს ამ ხალხმა, თუმცა ვიცით მათი, ასე ვთქვათ, ჯანყის, მათი გაბრაზებული ძგვინა ხავს ის საზოგადოება და როგორ ყდებიან იქ სახელმწიფოს პირველი პირებიც კი. აი საინტერესო მონარქი ყავდა ერთ-ერთი, პავლე, რომელსაც ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ ინდოეთი დაეპყრო იმისათვის, რომ ბრიტანეთის იმპერია დაესუსტებინა, თუმცა პავლეს ორ წელში საკუთარ საძინებელში მისმა სამხედროებმა საფეფლით გაუჩეჩქვეს თავი. ასე რომ აი ეს ხისტი მილიტარისტული, განსაკუთრებულად აგრესიული, გაუაზრებელი მოქმედებები, რაც არ უნდა მყარის ჩანდეს ხელისუფლება, ყოველთვის ტოვებს რაღაც სივრცეს და ნიშნებს, რომ შესაძლოა მოხდეს ისეთი რამ, რამაც შეცვალოს ისტორიის მცდელობა, და ეს რუსეთში არაერთხელ გვინახავს. ამიტომ არ იქნება გასაკვირი, მიუხედავად იმისა, რომ დღეს იმის ფონზე რომ ოპოზიციონერები ციხეში არიან, დახოცილები არიან, აი ბალოტნაიას აქციები რომ გავიხსენოთ, ხო, დღეს 90% იმ ოპოზიციონერებისა, რომლებიც მონაწილეობდნენ იმ დიდ გამოსვლებში რუსეთში, ცოცხალი აღარ არის საერთოდ.
და ბევრი შეგვიძლია ასე ჩამოთვლა. აი დღეს ეს რუსეთში ეს პრობლემა, რომ ვერ ხერხდება ოპოზიციონერი ლიდერის გამოვლენა, რომელიც თქვა შექმნიდა მუხტს. თუმცა ეს არც არის ხოლმე საჭირო და შესაძლოა, რომ ხალხმა, მათ შორის შეიარაღებულმა ხალხმა, დიდწილად, აიღონ ინიციატივა საკუთარ ხელში. ამას ყველაფერს დაგვანახებს ისევ და ისევ უკრაინის ჯარის გამბედაობა, გმირული თავგანწირვა და გამარჯვებები, რომლებიც ძალიან ბევრ რამეზე დააფიქრებს რუსულ საზოგადოებას. ირაკლი, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ საქართველოს როლზე ერთგვარად, რა უნდა ქნას საქართველოს მთავრობამ, ხალხმა, როდესაც პროცესები ასე სწრაფად იცვლება, ერთგვარად არის ხედავთ რუსეთის მიერ გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაცია, მეორე მხრივ უკრაინის მიმდინარე კონტრშეტევა. ძალიან თხილი უნდა იყოს ზოგადად საქართველო, ქართული საზოგადოება, სახელმწიფო, თუმცა სიფთხილესთან და უნდა გვაუწყდეს ჩვენი მტკიცე პრინციპულობა, ვინაიდან ჩვენ გვაქვს საერთო ტკივილი უკრაინელების მსგავსად, ვართ ოსევე ოკუპირებული ქვეყანა და გვაქვს უდესი გამოწვევა რუსეთის სახელმწიფოს სახი. და ამ კუთხით, რაც შეეხება სახელმწიფოს, პირველ რიგში უნდა მოვთხოვოთ, რომ ის იყოს პრინციპული, რუსეთთან ერთად, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს სიფთხილი, ლოგიკურობისა და ლეგიტიმურობის საზღვარში, ხოლო საზოგადოებამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოიჩინოს ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა უკვე სხვადასხვა ესკალაცია, ეს პირველ რიგში დააზიანებს ჩვენ სახელმწიფოს და უნდა ვიყოთ ჩვენც ძალიან ბრძენები და ფრთხილები. ან იგივე, რასაც ვითხოვთ ჩვენ სახელმწიფოსგან, უნდა გავატაროთ ჩვენვე, ჩვენივე ცხოვრებაში და ყოველდღიურობაში. მინდა, ეს არის ძალიან მძიმე პერიოდი, როდესაც ნებისმიერი რისკი არის რეალური და ამ კონფლიქტის განვითარების ნებისმიერი სცენარი შესაძლოა გახდეს რეალური. ამიტომ უდიდესი სიფრთხილე და უდიდესი პრინციპულობა საჭირო, რომ ჩვენ გამოვიდეთ აი ამ დიდი დაპირისპირებიდან გამარჯვებულები, ამაყები როგორც პრინციპული ხალხი, და ასევე ჩვენ არ დაუშვათ ვითარების უფრო მეტად ესკალაცია ჩვენ სახელმწიფოში და ასევე დავუმატებდი, რომ ეს არის შესანიშნავი დრო კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ცადოთ და დავამყაროთ ის კონტაქტები, რომელიც აუცილებლად დასამყარებელია აფხაზებთან, ოსებთან, იმ ხალხთან, რომელთანაც ჩვენ არ გვაქვს საერთო დღეს ურთიერთობა სამწუხაროდ, და იქაც ძალიან კარგად ხედავენ, მე ამას დარწმუნებით გეუბნებით, რომ როგორი დამნაშავეა რუსეთი ამ ომში, რა დანაშაულებს ჩადის და ძალიან დიდი პრობლემები ელოდება თავად აფხაზ და ოს ხალხსაც აი ამ ვითარების გამო და აღარ ვსაუბრობ მე ეკონომიკურ ნაწილზე და ეს უნდა გამოიყენოს ჩვენმა სახელმწიფო რამენაირად, რომ იქნებ დავამყაროთ ახალი კავშირები, ახალი კონტაქტები და გადავდგა წინა ბიჭი. აი ეს არის მთავარი რისკი გაკეთებაც დღეს შეიძლება. ირაკლი, მადლობა საკითხის ვრცელი მიმოხილვისთვის. ირაკლი თხილაშვილი, რუსეთის მცოდნე იყო ჩვენი სტუმარი. ვსაუბრობდით რუსეთის მიერ გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაციის შესახებ, თუ რას ნიშნავს და რა შეიცვლება. ახლა კი უნდა გადავიდე შემდეგ ჰეშტეგზე. სასწავლო წელი 15 სექტემბერს განახლდა. მიუხედავად იმისა, რომ წინასაარჩევნო სკოლებში უფასო კვების დანერგვის შესახებ დაპირებები არაერთხელ მოვისმინეთ, შესაბამისი ნაბიჯები ამ კუთხით ჯერჯერობით არ გადადგმულა. ბავშვების დიდი ნაწილი სკოლაში ისევ საკვების გარეშეა და მათ ოჯახებს სრულფასოვანი კვების უზრუნველყოფა არ შეუძლიათ. სკოლაში კვება არ არის ფუფუნება. მსოფლიოს 161 ქვეყანაში აქვთ ბავშვებს ჯანსაღი კვების შესაძლებლობა. ქვეყნების მიხედვით კვების მოდელები განსხვავებულია, თუმცა ყველა მათგანს ბავშვებზე ზრუნვა აერთიანებს. გთავაზობთ ვრცელ რეპორტაჟს სკოლაში უფასო კვების საჭიროების შესახებ, ანუ იმაზე, თუ რა გავლენას ახდენს კვების დეფიციტი მოზარდის ფიზიკურ, ორგანულ და ინტელექტუალურ განვითარებაზე. მოსწავლეთა 77% ამბობს, რომ სკოლაში მისვლისას შია. აქედან 42% შიმშილის განცდას ხანდახან, ხოლო 35% ყოველდღე განიცდის. საქართველოს მასშტაბით სკოლებში სასწავლო პროცესი 15 სექტემბერს განახლდა. სკოლის დაწყებასთან ერთად კვლავ აქტუალურია მოსწავლეებისთვის უფასო კვების მოდელის დანერგვის საკითხის განხილვა. მაგალითად, გასულ წელს უფასო კვება სკოლებში ეს დაპირება წინასაარჩევნოდ როგორც ქართულმა ოცნებამ, ისე ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმაც გააჟღერეს. თუმცა სასწავლო წელი ისე დაიწყო, რომ კვების პროგრამა სკოლებში არ დანერგილა. უფასო, ჯანსაღი და სრულფასოვანი კვება არის ბავშვის უფლება და არა ფუფუნება. მოძრაობა ხმამ კამპანია სკოლებში საყოველთაო უფასო კვების შესახებ გასული წლის ოქტომბერში წამოიწყო და დღემდე აქტიურად აგრძელებს საკითხის მხარდაჭერას. უფასო კვების მოდელის დანერგვას, გარდა იმისა, რომ ის ბავშვის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი კომპონენტია, აგრეთვე თანახლავს არაერთი ისეთი დადებითი ფაქტორი, როგორიცაა ადგილობრივი და ეროვნული წარმოების სტიმულირება, სოფლის მეურნეობის განვითარება თუ სხვა. უფასო სასკოლო კვება, ეს არ არის ისეთი პროგრამა, რომელიც
სახელმწიფოსგან მხოლოდ დანახარჯს მოითხოვს. და ეხა ამას ახსნი რას გულისხმობ, ხო? ხშირად აი ამ უფასო სასკოლო კვებას ხშირად უწოდებენ ორმაგი მოგების პოლიტიკას. სახელმწიფო იცავს ბავშვებს, ანუ სოციალური დაცვის ღონისძიება არის უფასო ბავშვთა კვება. მეცაც გეტყვით, ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გავრცელებული სოციალური დაცვის ღონისძიება. 161-ზე მეტ ქვეყანაში ჩვენ გვხვდება ამა თუ იმ ფორმით უფასო სასკოლო კვება. მეორე, ეს არის განათლების განვითარების, ბავშვების სწავლის უნარის განვითარების გაუმჯობესების მექანიზმი, ხო? ანუ ეს უკვე მართლა მეცნიერულად დადასტურებული ეჭმიუტანელი სიმართლე არის, რომ შეიძლება ბავშვი ვერ სწავლობს. ბავშვი, რომელიც სათანადო ჯანსაღს აკვებს ვერ იღებს, ის მას სწავლის უნარი უკვე იჭდება. ხო? თქვათ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ბავშვების დაბალ მოსწრებაზე საქართველოსში, ხო? ამ დროს ყველაფერს ახსენებენ ბავშვთა შიმშილის გარდა. მესამე საკითხი ეს არის, რომ უფასო სასკოლო კვებას შეუძლია ადგილობრივი ეკონომიკის გამოცოცხლება. აქ იდება ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რომ საკვები უნდა იყოს ადგილობრივი. სოფლის მეურნეობის საკვები, რომელიც გამოიყენება მოსწავლეების გამოსაკვებად, უნდა იყოს ადგილობრივი, ხო? სხვათა შორის, როცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჯერ კიდევ რუზველტის დროს დაიწყო უფასო სასკოლო კვება სკოლებში, ხო? მიზანი, იცით რა იყო ამ პროგრამის? ერთი იყო მოსწავლეების სოციალური დაცვა და მეორე ადგილობრივი სოფლის მეურნეობის განვითარება. ქვეყნებში, სადაც უფასო სასკოლო კვება დაინერგა, მცირდება სკოლის მიტოვების მაჩვენებელი, იზრდება სკოლაში დასწრების მაჩვენებელი, ამცირებს გადამეტებულ სიმსუქნეს. კვლევის ფარგლებში, რომელსაც რამდენიმე დღეში გამოვა ქვეყნებთან, რომ ის ფარგლებშიც მასშტაბლებლები გამოუკითხეთ, ხო? მასშტაბლებლებმა ეს ძალიან ეჭმიუტანელი საკითხი არის, რომ როდესაც ბავშვი ან გაფანტულია ყურადღება, ან კონცენტრაცია უჭირს, ან შეუძლოდ ხდება სკოლაში, პირველი რასაც მასწავლებელი ეკითხება, შეერი ხარ, ეს არის. და მასწავლებლებმა ჩვენ გვითხრეს, რომ ხშირად უკვე აღარ ვეკითხებით ამას, იმიტომ რომ იგულისხმება, რომ შივრები არიან. მასწავლებლები იხსენებენ შემთხვევებს, როდესაც სასწრაფოს გამოძახება გახდა საჭირო და როდესაც კაფიო გახდა მასწავლებლებისთვის, რომ პრობლემა შიმშილი იყო ბავშვის და არა თქვა სხვა ტიპის ჯანმრთელობის პრობლემა. სოფლის მასწავლებლებმა ჩვენ თალაპარაკში ახსენეს, რომ შესაძლოა ჭადი და ყველი მოსწავლე სახლში ქონდეს, მაგრამ ისინი ვერ იღებენ სათანადოდ დაბალანსებულ ჯანსაღს აკვებს, რომელიც მოსწავლის გონებრივი უნარების განვითარებისთვის, სწავლის უნარების გაუმჯობესებისთვის არის მნიშვნელოვანი, ხო? რეალურად რაზეც ეს მასწავლებლები საუბრობდნენ, ხო? ამას შესაბამის ლიტერატურაში ეძახიან ფარულ შიმშილს, ანუ შესაძლოა ასე ვთქვათ, სახეზე არ იყოს ის შიმშილი, რომელიც ჩვენ გვახსენდება შიმშილის ხსენებისას, მაგრამ იყოს ფარული შიმშილი, როცა მოსწავლე ვერ იღებს სათანადო საკვებს, ისეც როგორც მისი განვითარებისთვის არის საჭირო. მაგრამ ისეც არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ პრობლემა ფარული შიმშილი არის საქართველოს სკოლებში. პრობლემა არის შიმშილი, რასაც ჩვენ გულისხმობთ, იმიტომ რომ ოდესაც ბავშვი ამბობს, ყოველდღე შიმშილის გრძნობა მაქვს, აი გამოკითხვაში, რომელიც მე დასაწყისში ვახსენე, ხო, კითხვა ესე დაუსვეს, რომ გაქვთ თუ არა შიმშილის გრძნობა სკოლაში და როცა ამაზე ბავშვი ამბობს, რომ ყოველდღე აქ შიმშილის გრძნობა, აქ ფარულ შიმშილზე ვერ ვილაპარაკებთ, ხო? საქმე გვაქვს შიმშილთან. მრავალი კვლევა მოწმობს, რომ სკოლებში კვებას ბავშვთა აკადემიურ მოსწრებაზე, საგანმანათლებლო პროცესში ჩართულობაზე, ზრდა განვითარებასა და ჯანმრთელობაზე დადებითი გავლენა აქვს. ბავშვი, რომელიც მშიერია, ვერ ახერხებს იყოს მობილიზებული და მოტივირებული იმისთვის, რომ ისწავლოს. საზოგადოება სამად გავყოთ, ხო, უხეშად. უფრო შეძლებული ნაწილი და საშუალო კლასის საკმაოდ დიდი ნაწილი ცდილობს, რომ ბავშვები ატაროს უფრო მეტად კერძო სკოლებში, ხო? ამ კერძო სკოლებში ძირითადად არის ასევე კვება უზრუნველყოფა. მეორე ნაწილი, ეს არის საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც შეუძლია საკუთარ შვილს გაატანოს ჭამის ფული სკოლაში.
და ეს არ არის ხო დიდი თანხა და შესაბამისად ეს თანხა მან შეიძლება მისცეს ბავშვს და აი აქ უკვე როცა ეს არის საჯარო სკოლა და იქ ხდება ბავშვი რომელსაც არ აქვს ჯამის ფული და ბავშვი რომელსაც აქვს ჯამის ფული ხო აქ უკვე სცენარის განვითარების ორი ვარიანტია ვარიანტია რომ პატიჟებს უხეშად რო ვთქვა ხო ან უყობს მას ამ საკვებს რაც ნებისმიერ შემთხვევაში არ არის კარგი თუ ეს ასე ვთქვათ მუდმივად გრძელდება ხო რაღაცა დამოკიდებულებას და ასე შემდეგ ქმნის უხერხულობას თუ სხვა ან მიირთმევს ერთი ბავშვი ასე ვთქვათ და მეორე უყურებს რაც ასევე არ არის კარგი. ხო შესაბამისად, აი სკოლის და უფასო კვების შემოღება სკოლაში საშუალებას მოგცემს, რომ გქონდეს აი ეს სოციალური უთანასწორობა დაძლევა. მინდა გავიხსენო, დაახლოებით ალბათ ერთი 10 წლის წინ იყო, ხო ეს 2012 წელს, როცა დაიწყო საუბარი საბავშვო ბაღების უფასო კვებაზე. მე მაშინ ძალიან ბევრი მესმოდა რომ ეს ყובה იქნება რთულა დასაწყების სისტემისთვის იქნება ძალიან ძვირი. სხვათაშორის ასე იყო ლაპარაკიც, როცა იყო საუბარი სავალდებულო რაღაცა იმაზე, რომ ცხელი წყალი ყოფილიყო საბავშვო ბაღებში და ასე შემდეგ, ხო? ანუ არგუმენტები, რომელიც ეხება ფინანსების ვერმოძიებას, სიძვირეს, ინფრასტრუქტურის გაუმართაობას, ეს არგუმენტები გასაგებია, მაგრამ გადასალახავია. ეს ანუ პრობლემა არის არა ის თუ სადვიშოვოთ ფული, მე დარწმუნებული ვარ ის თანხები, რაზეც არის საუბარი, ხო? დაახლოებით 50-100 მილიონის ფარგლებში, ხო, წელიწადში. ეს არ არის იმხელა თანხა, რომ განათლების სისტემაში ან ჯანდაცვის სისტემაში და ზოგადად ქვეყანაში ამ თანხის გამოძებნა ვერ მოხერხდა. იყო კოოპერატივების მხარდაჭერის პროგრამა, ხო, სოფლის მეურნეობის და ასე შემდეგ და გასაღების ბაზრები ამ ტიპის საწარმოებისთვის ძალიან რთულად მოსაძიებელია, ხო? მე ყოველას უხდება რაღაცა მაღაზიის ფართის პოვნა თბილისში და ესე დიდ ქალაქებში და იქ გასაღება და ასეთ შემთხვევაში სკოლა პრინციპში ყველა დასახლებულ პუნქტში და უკვე იარსებებს თუნდაც მინიმალური, მაგრამ ის ადგილი, რომელიც ამ ადგილზე წარმოებულ პროდუქტს შეიცავს. ჩვენ ვალდებული ვართ ვიზრუნოთ, რომ დავიცვათ ბავშვების უფლებები და რომ ბავშვები არ იყვნენ მშივრები. და თუ ჩვენ მეგულისხმობ საზოგადოებას და სახელმწიფოს, ამისი უზრუნველყოფა არ შეგვიძლია, მაშინ აბა ინფრასტრუქტურის განვითარება ან გარეგანათების მოწყობა იქნება თუ გზების მოასფალტება, ნუ რა თქმა, ხო? სრულფასოვანი და ჯანსაღი კვება, განსაკუთრებით სასკოლო ასაკში, უდიდეს გავლენას ახდენს ბავშვის მომავალზე, როგორც ფიზიკური, ისე მენტალური კუთხით. შესაბამისი ვიტამინების, მინერალებისა და ორგანიზმის ჯანსაღი ფუნქციონირებისთვის საჭირო კალორაჟის დეფიციტი მოზარდის განვითარებას ერთი ორად აფერხებს. ბავშთა ასაკში და მოზარდისთვის მთავარი არის სწორი კვება. და ამ პერიოდში იწყება ორგანოების ჩამოყალიბება, იწყება ზრდა. შესაბამისად ორგანიზმი რო ნორმალურად გაიზარდოს, რო არ შეიქმნას რაიმე პრობლემები, ნებისმიერ სახის პრობლემას გულისხმობ, არა მარტო ორგანული, სხვადასხვა ორგანოების მხრივ, არამედ მენტალური პრობლემები, ამისთვის აუცილებელია სწორი კვება. განსაკუთრებით, როდესაც მოზარდი არის სკოლაში, ვინაიდან გონებრივი დატვირთვა მოიხმარს უფრო მეტ კილოკალორიას, ენერგიას, ვიდრე ზოგადად ფიზიკური დატვირთვა. შესაბამისად, ჩვენ ეს კალორაჟი უნდა შევავსოთ და უნდა შევავსოთ სწორი კვები. რას გულისხმობს სწორი კვების პრინციპები? პირველად უნდა შევთანხმდეთ, ეს არის ენერგეტიკული ფასეულობა, ეს არის ცილა, ცხიმი, ნახშირწყლები. რაც უნდა იყოს ადეკვატურად და თანაფარდობით მიღებული. გარდა ამისა, აქვე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება უჯრედის მინერალურ მარილებს. განსაკუთრებით მოზარდებმა ყურადღება უნდა მიაქციოს მშობლებმა, რომ რაციონი შედგებოდეს საუზმე, სადილი და ვახშამი. რაც შეეხება ხილი, აი დამატებითი რაღაცა უნდა მოხდეს, მიწოდება ბავშვისთვის კვების შვალედებში. საუზმე ეს არის მთავარი რაციონი.
შემდგომ უკვე აი შემდგომ ეტაპზე თუ ბავშვი არის გარკვეული პერიოდის სკოლაში და იქაც არ მიიღო საკვები, შეიძლება განუვითარდეს ესე ვთქვათ ყურადღების დეფიციტი. აქ უკვე შეიძლება ჩაერთოს ისეთი ჰორმონები, როგორიც არის ინსულინი. შეიძლება გამოიწვიოს გუნებაგანწყობის შეცვლა, შეიძლება აგრესიულობა მოიმატოს, შეიძლება გამოიწვიოს ასევე ძილიანობისკენ მიდრეკილება, შეიძლება ამან განაპირობოს მახსოვრობის უნარის დაქვეითება, განაპირობოს აი არააქტიურობა სკოლაში, ვინაიდან ბავშვს აქვს უკვე მოთხოვნილება საკვების, ვერღებულობს საკვებს. ამიტომ უნდა იყოს უზრუნველყოფილი, ან უნდა წამოვიდეს ისეთი ტრადიცია, რომ ბავშვ სკოლაში გავატაროთ ლანჩბოქსები, რომ აი ეს შესვენებაზე კონდეს დაუშვათ აი კვების საშუალება, ან სკოლამ უნდა იზრუნოს, რომ რაღაც ესე ვთქვათ ბუფეტების სახით, ან რაღაც საკვები პროდუქტების სახით სკოლაში ბავშვისთვის უნდა მოხდეს მიწოდება საკვების, რომ ბავშვმა ადეკვატურად შეძლოს თავის ძირითადი ფუნქციის, სწავლის ფუნქციის შესრულება სკოლაში. ვინაიდან ძირითადად ყველა სკოლასთან რო დავაკვირდეთ, არის ფასტფუდის ბუფეტები გახსნილი, თუ ბავშვ მშობელი აჭანს თანხას, რომ შეუძლია ეს იყიდოს, თუ აქ მშობელს ამის საშუალება, ყიდულობს, მაგრამ ესეც არის ძალიან მავნებელი, ვინაიდან აი ეს სწრაფი კვება, ეს ძირითადად ერთფეროვანი საკვებია აქ წარმოდგენილი. შესაბამისად, სამომავლოდ ამას მივყავართ ისეთი პრობლემის შექმნამდე ბავშვებში, როგორიც არის სიმსუქნე, როგორიც არის უკვე აი სხვა ნივთიერებათა ცვლის დარღვევა, კუჭნაწლავის პათოლოგიის განვითარება. ამიტომ ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ აი ამ საკვებთან, თორემ ისე შეიძლება შეიქმნას სამომავლოდ, აი მოზრდილობის პერიოდში შეიძლება ბავშვი ექნას ძალიან დიდი პრობლემები, როგორც აი გასტრიტის თვალსაზრისით, კუჭის ყოლის თვალსაზრისით, ასევე შეიძლება ეს გახდეს ჰიპერინსულინემიის წონაში მომატების საწინდარი, რაც შემდგომში ეს არის პრედიაბეტი და შეიძლება ეს შემდგომში რაღაც დიაბეტის განვითარებასაც შეუწყოს ხელს. საქართველოში არსებული სოციალური ფონის გათვალისწინებით ხშირად ოჯახების დიდ ნაწილს ფიზიკურად არ აქვს იმის ფინანსური შესაძლებლობა, რომ ბავშვი სკოლაში ნასაუზმევი გაუშვას, ან მას თუნდაც მცირეოდენი თანხა გაატანოს კვების უზრუნველსაყოფად. გამომდინარე აქედან, სკოლაში უფასო კვების მოდელის დანერგვა, გარდა ბავშვის საუკეთესო ინტერესის დაცვისა, ეკონომიკური უთანასწორობის შემცირებას შეუწყობს ხელს. აუცილებელია ჩემის აზრით, ბავშვმა იკვებოს სწორად, ჯერ ერთი პირველ რიგში სწორად უნდა იკვებოს და ყველა მესამე გაკვეთილის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბავშვი არის ენერგიული და ენერგიას როცა ხარჯავს, ეს უნდა შეიცვლოს, ხო? ჩიერი ტვინი ვერ მუშაობს ჩემის აზრით. იმიტომ ბავშვი ვერ იაზროვნებს სათანადოდ. რომ როცა შია იმას, ხო, ფიქრობს ალბათ რაიმე მიირთვას, ხო? და ამიტომ თუ გინდათ უბრალო რაღაც რო იყოს, თუ გინდათ კბილეული სახით ან რაღაც ისეთი წამახალისებელი, აი შეიძლება რომ ბავშვ წაადგეს აგი. მის ჯანმრთელობასაც და რა თქმა უნდა, ტვინიც კარგად იმუშავებს და უფრო მეტად მოუსმენს და აქტიურ იქნება ჩემის აზრით ბავშვი გაკვეთილზე. დღევანდელ დღეს რო შევხედოთ, ბავშვი ძალიან დიდ დროს ატარებს სკოლაში. რაზეც ხელი არ მოიუწვდებათ, ამ ეტაპზე არის კვება, სადაც ხშირ შემთხვევაში ბავშვი სკოლიდან ძალიან მშიერი მოდის, ან თვითონ საგოკვეთილო პროცესშიც კი უკვე განიცდის ამ გრძნობაში იმშილს. გარანტირებულად საქართველოში ყველა ბავშვი სკოლის დღეებში მაინც იყოს გამოკვებული, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა. როგორც მშობელი შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი შვილი ჯერ ძალიან პატარაა და პირველ კლასელია და დიდ დროს არ ატარებს სკოლაში, მაგრამ როდესაც გაიზრდება და უფრო მეტი ექნება დატვირთვა, მიქრობ, რომ ძალიან კომფორტული იქნება, თუ ის საგაკვეთილო სივრცეში მშიერი არ იქნება, ყურადღება ამის გამო არ გაეფანტება და ასე ვთქვათ, ვინმე ორგანიზებას გაუკეთებს მის კვებას და არ იქნება გამოკვებილი, ვთქვათ, აი ესეთი საკვებით, რომელიც ხელმისაწვდომია ბუფეტში ან მაღაზიებში გარშემო და ამით არ გაიფუჭებს ჯანმრთელობას. ეს უფასო კვება, ეს ძალიან დიდი ქველმოქმედება იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სკოლის 60% ბავშვი შეიძლება მშიერიც მოდის სკოლაში. ეს ძალიან ქველმოქმედება იქნება, ვინც ამას გაუძღობა. და რა თქმა უნდა, 1, 2 თუ 3 კაპიკით მაინც ადგება ოჯახს, რაღაცა არის და ბავშვი მაინც ნორმალურად დაკმაყოფილებული არის და ეს ყველაფერი იმოქმედებს ბავშვის სრულ ზრდაზე. შიმშილი მაინც მოქმედებს ბავშვზე, საერთოდ მისი კუჭის მოქმედებაზე და ყველაფერზე. ძალიან კარგი იქნება, მე ვესალმე, ხოლო
ეს უნდა იყოს ძალიან კონტროლის ქვეშ. საქართველოში ბავშვები შიმშილობენ. მათი დიდი ნაწილი განცდის შიმშილს ხანდახან ან ყოველ დღე, მაშინ როცა ისინი საკლასო ოთახში სწავლის პროცესში უნდა იყვნენ ჩართულები. სანამ ბავშვების აკადემიურ მოსწრებას, მათ მიერ ჩაბარებულ გამოცდებსა და ბევრ სხვა საკითხს საქილიკოდ გავხდით, უნდა გვახსოვდეს, რომ მშიერი ბავშვი ვერ სწავლობს. გასულ წელს გადაცემა ჰეშტეგის გუნდის მიერ მომზადებული სიუჟეტი ციფრული ცოდნის გამავრცელებელი ქალის შესახებ კონკურსის მედია თანასწორობისთვის გამარჯვებული გახდა რეგიონული მედია პროდუქტის კატეგორიაში. წელს ორგანიზაცია ქალების საერთო მომავლისთვის საქართველოს ოფისმა კვლავ გამოაცხადა კონკურსი მედია თანასწორობისთვის 2022 უფრო მრავალფეროვანი კატეგორიებითა და საპრიზო ადგილებით. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ქალების საერთო მომავლისთვის საქართველოს ოფისის კომუნიკაციების მენეჯერი გვერდება და უფრო მეც გვეტყვის თემაზე. ვერო, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ისმის ხარ ჩემი ხმა? დიახ, ისმის. ვერო, გენდერული თანასწორობის იდეის მნიშვნელობა, ამოსავალი წერტილი, ასე ვთქვათ, მთავარი იდეა კონკურსის შესაბამისად დასაწყისში აუცილებლად უნდა კითხოთ ირანში მიმდინარე მოვლენების შესახებ. სოლიდარობის აქცია დღეს დაინიშნა თბილისშიც. ერთგვარად მაყურებელსაც რომ ვუთხრათ, თეირანში გამოსვლები დაიწყო მას შემდეგ, რაც დაიღუპა 22 წლის მასა ამინი და უფრო მეტი რო გვითხრათ, ვერო, რა ხდება და რისთვის სიბრძვიან ქალები ირანში? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვის დასმისთვის, იმიტომ რომ ეს ნამდვილად არის დღეს ის საკითხი, რომელზეც უნდა ვილაპარაკოთ და ძალიან მიხარია, რომ დღეს თბილისში გაიმართა ეს აქციაც. 22 წლის მასა ამინი პოლიციის შენობაში, ოფისში გარდაიცვალა, კომაში ჩავარდა, ჯერ და რამდენიმე დღეში თუ საათში ზუსტად არ მახსოვს გარდაიცვალა. მისი დაკავების მიზეზი გახდა ჰიჯაბის არასწორად ტარება. ის მორალის პოლიციამ, ესეთი სტრუქტურაც არის ირანის პოლიციაში, დააკავა ამ მიზეზით და ამის შემდეგ მასა ამინის გარდაცვალებას მოჰყვა დიდი საპროტესტო ტალღა ირანში. ქალები და არა მარტო ქალები გამოვიდნენ გარეთ და ქალები იხსნიდნენ ჰიჯაბს, დაწვავდნენ ცეცხლზე და დღემდე ასე გრძელდება, იჭრიდნენ თმას დემონსტრაციულად და აუცილებელია გვესმოდეს რამდენად რამხელა სიმამაცის აქტია ეს ამ ქალებისგან, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში ირანში მოხდა ისლამური რევოლუცია, ქალების მდგომარეობა საგრძნობლად შეიცვალა უარესობისკენ და ეს არც პირველი და სამწუხაროდ არც უკანასკნელი შემთხვევაა, სანამ ირანში იგივე პოლიტიკური მდგომარეობაა, ქალების ჩაგვრის და მათი მოკვლის. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ფორმები და მიზეზები განსხვავდება პატრიარქალურ სამყაროში ქალების დაჩაგვრის და მათი მკვლელობის, თორემ შედეგი რეალურად ერთი და იგივეა და ამის საფუძველი არის ერთი და იგივე, რომ ქალი პატრიარქალურ სისტემებში არის ჩაგრული, არის საკუთრება მათი, მისი ოჯახის და სხვა მამაკაცების და რეალურად ეს არის შედეგი მათი მოკვლის. რელიგიური თუ სხვა კულტურული ატრიბუტები უბრალოდ დამატებითი ფორმები და ფონებია ამ ყველაფრის და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ქალებს ასევე კლავენ საქართველოშიც სხვა მიზეზებით, სხვა ფონზე, თუმცა ქალებს კლავენ და ეს არის შედეგი და ამ ყველაფერს აქვს ერთი დიდი საერთო მიზეზი და ამ საერთო მიზეზს ჰქვია პატრიარქატი და ქალის მდგომარეობა პატრიარქალურ სისტემაში. ვერო, მადლობა, ნამდვილად მნიშვნელოვანია, თუნდაც საქართველოში ამ მოცემული მიმდინარე წლის ფემიციდის სტატისტიკა ძალიან საყურადღებოა და ირანშიც ასევე საპროტესტო გამოსვლების პარალელურად იქნება ეს სოლიდარობის აქცია საქართველოში, თუ სოციალურ ქსელში დაგეგმილი კამპანია გაერთიანება და სოლიდარობის გამოხატვა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადავინაცვლოთ უკვე და ვისაუბროთ უფრო ვრცლად კონკურსის შესახებ. საქართველოს ოფისი ქალებს საერთო მომავლისთვის წელს უკვე მეორედ ატარებს კონკურს და როგორც ვიცით, როგორც კატეგორიები, ასევე საპრიზო ადგილები არის შეცვლილი და უფრო მეტად გამრავალფეროვნებული, შესაბამისად ამის შესახებ რომ გვითხრათ უფრო მეტი და ასევე იმ მიზნის შესახებ, რა მიზანსაც ემსახურება აღნიშნული კონკურსი. კი ბატონო, პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ გამარჯვებულს თან მაქვს ახლა ინტერვიუ გასული წლის. ძალიან სასიამოვნო ფაქტია ეს.
მიზანი უცვლელია კონკურსის, იგივე რაც იყო შარშან, ეს არის რომ გამოუკვეთოთ და დღის წესრიგში დავაყენოთ მედიის როლი თანასწორი და ინკლუზიური საზოგადოების მშენებლობის პროცესში და წავახალისოთ და მხარი დაუჭიროთ ისეთ მედია პროდუქტებს და მათ ავტორებს, რომლებიც სწორედ ამ მიზანს ემსახურებიან, რომ გააძლიერონ რომ ქალები ისაუბრონ ფემინისტურ საკითხებზე, ისაუბრონ ქალებზე და სხვა მოწყვლა ჯგუფებზე და ეს ყველაფერი გააკეთონ ჟურნალისტური ეთიკის ფარგლებში. რაც შეეხება სიახლეებს, კი ნამდვილად გვაქვს სიახლეები. შარშანდელი გამოცდილება იყო ძალიან საინტერესო და სწორედ შარშანდელი გამოცდილების გათვალისწინებით ბევრი რამ შეიცვალა წლევანდელ კონკურსში. უპირველესი რაც შეიცვალა არის ის, რომ 4 საპრიზო კატეგორიის გარდა ნაცვლად გვაქვს 6 წელს. რა თქმა უნდა, დარჩა ისევ ცენტრალური, საუკეთესო ცენტრალური მედია პროდუქტის და საუკეთესო რეგიონული მედია პროდუქტის კატეგორიები, ასევე დარჩა საუკეთესო ვიზუალური ნამუშევრის კატეგორია და დაგვემატა ჩვენთვის ძალიან საამაყო კატეგორიები, ეს არის სტუდენტური ნამუშევარი. ამ კატეგორიაში მონაწილეობის მიღება შეიძლება იმ არამარტო ჟურნალისტიკის სტუდენტებს, ყველა იმ სტუდენტს, რომელიც ჟურნალისტიკასთან რელევანტურ ფაკულტეტებზე სწავლობენ და სამომავლოდ გეგმავენ ჟურნალისტობას და ამ სფეროში ყოფნას, მათ ნამუშევრებს მივიღებს ამ კატეგორიაში. ასევე გავაცალკევეთ ერთმანეთისგან დამოუკიდებელი კონტენტის შემქმნელები და ციფრული პლატფორმები, იმიტომ რომ შარშან ძალიან გაგვიჭირდა გამარჯვებულის გამოვლენა და გადავწყვიტეთ, რომ ეს ორი კატეგორია უნდა იყოს ცალკე. ციფრულ პლატფორმებზე ვიტყვი, რომ ეს პლატფორმები უნდა იყვნენ დამოუკიდებლები და არ უნდა ეკუთვნოდნენ რომელიმე მედია საშუალებას, ანუ ესენი არ უნდა იყვნენ რომელიმე მედია საშუალებების Facebook გვერდი მაგალითად, უნდა იყვნენ დამოუკიდებელი მედია პლატფორმები, ანუ უბრალოდ პლატფორმები სხვადასხვა ორგანიზაციების თუნდაც. და აი ამ სამ კატეგორია, ეს სამი კატეგორია დაემატა მოკლედ წელს. ასევე სწორედ იმ გაფრთხილებით, რომ შარშან ჩვენ და სასიხარულო ძალიან ბევრი, ძალიან კარგი და ძალიან ემპათიით და მხარდაჭერის სურვილით შექმნილი ნამუშევარი მივიღეთ, გადავწყვიტეთ, რომ ერთი გამარჯვებული არისო საკმარისი თითოეულ კატეგორიაში და გადავწყვეტთ, რომ თითოეულ კატეგორიაში იყოს სამი საპრიზო ადგილი და სამივე საპრიზო ადგილზე გასული მონაწილეები მიიღებენ ფულად ჯილდოს და რა თქმა უნდა დაფასებას და ძალიან დიდ მადლობას ჩვენგან და ჟიურის წევრებისგან. ასევე მინდა ვთქვა გამოგზავნის ვადებზეც, იმიტომ რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, რომ ნამუშევრების გამოგზავნა ნებისმიერ მსურველს შეუძლია 2022 წლის 31 ოქტომბრის ჩათვლით და ნამუშევრები, რომლებსაც გამოგვიგზავნიან, შექმნილი უნდა იყოს 2021 წლის 11 ნოემბრიდან 2022 წლის 31 ოქტომბრამდე. ვერო, რაც შეეხება გვითხარი უკვე ასე ვთქვათ ბოლოვა და აპლიკაციის შევსებას როგორ შეძლებენ მსურველები და ასევე ვებგვერდი რომ გვითხრა, სად უნდა მოიძიონ დამატებითი ინფორმაცია კონკურსის შესახებ. კი ბატონო, სანამ თქვენს კითხვას უპასუხებ, ერთ დეტალსაც დავამატებ, რომ შარშანდელი წლისგან კიდევ ის განსხვავება გვაქვს, რომ წელს გვაქვს პრიორიტეტული თემები და ეს დარჩება ტრადიციად კონკურსის და ყოველ წელს კონტექსტიდან და რეალობიდან გამომდინარე პრიორიტეტული საკითხები, რომლებსაც რა თქმა უნდა სხვა საკითხები შესაძლებელი და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ნამუშევრების მიღება, თუმცა ამ საკითხებს პრიორიტეტს ვანიჭებთ და წელს არის ეს ომი და მისი გენდერული ასპექტები და ინკლუზიური საკითხების გაშუქება. რაც შეეხება დამატებით ინფორმაციას, ნებისმიერი ტიპის დეტალური ინფორმაციის მიღება ჩვენს მაყურებელს შეუძლია ვებგვერდზე WECFG, იქ ნახავენ ისინი კონკურსის ცალკეულ გვერდს, სადაც ყველაფერი ინფორმაციას მიიღებენ, მანდვე ნახავენ აპლიკაციის ფორმას, რომ გამოტვირთავენ, შეავსებენ და შესაძლებელი აპლიკაცია და ნამუშევარი უნდა გამოგვიგზავნონ mail-ზე mediaforequality@wecf.org. ვერო, მადლობა ინფორმაციისთვის, წარმატებებს ვუსურვებთ მსურველებს და ასევე მოხარულები ვართ, რომ სწორედ გაეცემა ჰეშტეგი სიუჟეტი არის ერთ-ერთი გამარჯვებული გასული წლის კონკურსში. ვერო მელუა, ქალების საერთო მომავლისთვის საქართველოს ოფისის კომუნიკაციების მენეჯერი, გვესაუბრებოდა კონკურსის მედია თანასწორობისთვის 2022-ის შესახებ. ახლა კი შემდეგ ჰეშტეგზე გადავალს. თამილა საგინაძე ხელოჩაურის რაიონში, ჭარნალში ცხოვრობს. თამილა აქტიური მოქალაქეა, ჩართულია სხვადასხვა საზოგადოებრივ აქტივობასა და პროექტში, თუმცა იმის გამო, რომ სოფლად ცენტრში მისასვლელი
ტრანსპორტი დღემდე არ დანიშნულა, ის უამრავი პროგრამის მიღმა რჩება. უამინდობისას გზაზე გადაადგილების საკითხი კიდევ უფრო რთულდება. თამილას საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ქვეშ დაყენების ხარჯზე უხდება ცენტრამდე მისვლა და ტრანსპორტის სარგებლობა. მან არაერთხელ გააჟღერა სოფლის პრობლემების შესახებაც, რაც დაკავშირებულია ხარისხიანი ინტერნეტის სარგებლობასთანაც. ჰეშტეგი მეორე დესტუმრა თამილას და იმის გარკვევა სცადა, რა შეიცვალა და რა დარჩა ისევ მოუგვარებელ საკითხად. სიუჟეტს გიტოვებთ პირდაპირ ეთერში, მე კი გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე დაბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის. მე ვარ თამილას საგინაძე, ცხოვრობ ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ჭანალში. წინა წელს ამ გადაცემის მეშვეობით სოფლის პრობლემებზე ვისაუბრე. დღესდღეობით ისევ იგივე მდგომარეობა სოფელში. ტრანსპორტის არ ყოლა, გზის გაუმართავი ინფრასტრუქტურა ისევ მოუგვარებელ პრობლემად რჩება. გარეგანათების საკითხი, რომელიც ძალიან დიდ პრობლემატურ საკითხს წარმოადგენს და გადაადგილებაში ძალიან დაბრკოლებას მიქნის გზის გამომართავი ინფრასტრუქტურა. ანუ თქვენ თვალნათლივ დაინახავთ ეს სანიაღვრე გზებს, სადაც მიაღვრებიდან გზის სავალ ნაწილზე წყალი გადადის და ეს გამდინარე წყალი გზის სავალ ნაწილს აზიანებს. ასევე უამინდობაშიც მაქვს გადაადგილებასთან დაკავშირებით დიდი პრობლემა. ფაქტიურად ძალიან, ანუ ელემენტარად რო ვთქვათ, ორი ფეხსაცმლის გამოცვლა მჭირდება, რომ ისე რა ქვია, ეს დაზიანებული გზები გამომართავი, ანუ ინფრასტრუქტურაში გადავადგილდე და მოხდე სასწავლებლამდე. ყოველდღიურად მიწევს 1 კილომეტრის გავლა ერთი სოფლიდან მეორე სოფელში, რაც ჩემთვის ძალიან დიდ პრობლემატურ საკითხად არის და ამ ყოველდღიურ გადაადგილებაში ჯანმრთელობის პრობლემა შემექმნა. ჩვენ სოფელს უკვე თითქმის უკვე 4 წელი არ ყავს ტრანსპორტი. როგორც წინა სიუჟეტში აღნიშნე, ისევ იგივე პრობლემა დარჩა, ეს პრობლემა მოუგვარებლად. ზამთარში უკვე აღარაფერს აღარ აუგვიტო. ზამთარში სრულიად ჩაკეტილი არის გზები და გადაადგილება საერთოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ თითქმის 1 მეტრო ან 2 მეტროზე მეტს აღწევს თოვლის საფარი. ბერულა აქტივობაზე მიწევს ვარის თქმა. ბათუმში ძალიან ბევრი აქტივობებია. თეატრალური დასი არის, ინკლუზიური. აქტიური მომხმარებელი ვარ, ანუ აქტიურად ვსტუმრობ ხელვაჩაურის ახალგაზრდულ ცენტრს, სადაც ბევრი აქტივობები იგეგმება და აქვთ ასევე ბიბლიოთეკა, სადაც შეგიძლია შენთვის საყვარელი წიგნი აიღო და წაიკითხო. ასევე არის მუსიკალური სხვადასხვა წრეები, ძალიან ბევრისგან შემოთავაზება მქონია მუსიკალური ბენდებისგან და ჩემი სოფლის პირობებიდან გამომდინარე ვარ მითქოს ბევრ აქტივობაზე. ადგილობრივ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, საგზაო ინფრასტრუქტურასთან ერთად და ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემასთან ერთად აწუხებს ინტერნეტის ანუ არ ქონა. არ არის, ანუ სოფელში ინტერნეტი, რომელიც დღესდღეობით 21 საუკუნეში აუცილებელ საჭიროებად მიგვაჩნია მოსახლეობას. ასევე არ არის აფთიაქი და სუპერმარკეტი, რომელიც ესეც აუცილებელ პრიორიტეტად მიგვაჩნია მოსახლეობას. მოგეხსენებათ, ეს სოფელი ტურისტულ ზონად არის მიჩნეული და ესა რა ქვია, ძალიან კარგი ხედია აქედან, ანუ ბათუმიდან ხელის გულივით, მაგრამ ეს პრობლემები თუ არ მოგვარდა და ისე მოუგვარებელ პრობლემად დარჩა, აღარ მოვლენ ინტერესის გულისთვის უცხოელი ვიზიტორები. აი ჩვენს მახლობლად, ჩვენს მეზობელს ძალიან ხშირად ყავდა უცხოელი ვიზიტორებია ირანიდან, არაბეთიდან, სხვადასხვა უცხოელი სტუმრები ყავდა თავის სახლში, მაგრამ ბევრი უცხოელი ვიზიტორი ამ გაუმართავ ინფრასტრუქტურის და არსებული სხვა პრობლემების გამო ვარ სამობდნენ და შეკვეთას აუქმებდნენ.
სოფლის პრობლემები რაც საერთო პრობლემა არის, აუცილებლად უნდა მოგვარდეს უახლოეს მომავალში და დაპირება დანონა დარჩეს.